ვაიმე, დავბრუნდი როგორც იქნა. რამდენი ხანია ვიდეო არ გადამიღია. ალბათ ყველას გაინტერესებს თუ რატომ არ ვდებდი ამდენი ხნის განმავლობაში ვიდეოს. პირველ რიგში იმას გეტყვით, რომ ავარიაში მოვყევი, ახლა უკვე კარგად ვარ. ხელი მოვიტეხე, ეხლა საშინად გამოიყურება, თუმცა რას ვიზავთ. გასებული მაქვს ცოტათი. ამ ვიდეოში მოვყვები აბსოლუტურად ყველაფერს, რა მოხდა, როგორ მოხდა, სად არის ჩემი ბაიკი და ასე შემდეგ. მოკლედ ამ ვიდეოთი ყველაფერს გაიგებთ. თაბაშირი ზუსტად გუშინ მოვიხსენი, ეხლა საშინელ მდგომარეობაშია, ცოტა გასებულია, თუმცა რას ვიზავთ. პირველ რიგში მოვიყვებით თუ როგორ მოხდა საერთოდ ავარია. კახის ზატკეცილზე მივდიოდი პირველ ზოლში და შემომავალი გზიდან გადმომიჭრა მანქანა. ისე რომ არც გამოვხედია და ზუსტად გადმოსვლის მომენტში მოხდა ავარია. და ყველაზე მთავარი რაც არის, მას არ შეეძლო რომ იქ გადმოსულიყო. პირიქით კახის ზატკეცილიდან რომ გადადიან იქითა ზოლში, ეგზოლი იყო. იმან კიდე პირიქით აქეთ გადმოკვეთა. დაახლოებით 80-90-ით მივდიოდი, არ მახსოვს ზუსტად როგორ მივდიოდი და ძალიან სწრაფად გადმოკვეთა უბრალოდ და არ შემეძლო რომ უბრალოდ ამეცილებია. აი, უკვე ვიცოდი რომ ვეჯახებოდი. სხვა გზა იქ არ იყო და როგორც კი დავარტყი ის შეტეკების მომენტი არ მახსოვს, მაგრამ მე მახსოვს როგორ მივცურავდი დაახლოებით 15-20 მეტრი ვიხოხე. თუმცა ჩაფხუთ საერთოდ ნაკაწრიც კი არა აქვს, რადგან როდესაც მივხოხავდი ჯერ თავიდან ხელებით მივხოხავდი, მერე კიდე ზურგით და როდესაც მივხოხავდი, უბრალოდ თავი მქონდა ასე ზევით წამოწეული, რომ მეთქი მანქანები არ დამეჯახოს თქო ვუყურებდი. კიდე კარგი ესკორტი მოდიოდა, არ იყო დიდი მოძრაობა და ესკორტის მანქანამ დაამხრუჭა ძალიან სწრაფად, თორე მეჯახებოდნენ. ერთი იყო შავი ჯიპით და მაგის გვერდზე იყო კიდევ ერთი ტესლა. და მეთქი აი ვცდილობდი რომ უკან გავხოხებულიყავი რა, მაგრამ შეაჩერეს კიდე კაი და მეთქი ავდგები თქმა რა, ვერ მოძრაობდი და იქვე მიწაზე ვეგდე. მერე ძალიან ბევრი ხალხიც მოგროვდა და რა ვიცი, კისერი დამიჭირეს, თუმცა თავზე არაფერი არ მჭირდა, კიდევ კარგი. შემდეგ ჩემი ტელეფონი მომიტანეს და ვინმე სხვა არ დაურეკოთო და ეგრევე დაურეკეთ. მეთქი დედაჩემს მეთქი დაურეკოთ თქო იქ ტელეფონის პაროლი უთხარი და დედაჩემს მეთქი მე დაველაპარაკები თქო და ძალიან მშვიდად ვებნები, დედა პატარა ავარია მომივიდა მეთქი რა და კახის ზატკეცილზე ვარ მეთქი და სასწრაფო უნდა მოვიდეს და გადამიყვანოს თქო რა და ძალიან მშვიდად ვებნები თანავას. თითქოს არაფერი არ მოხდარა რა და მე მეთქი ტელეფონი ჯიბეს ჩამიდეთო რა და კისერი ეკავათ რა და თან ისე ვიწექი რომ არ მინდაო რომ გაგამოძრავოთო რა და კარგის მეთქი მაშინ ვიდეო გადამიღეთ თქო რა და მაშინ გადავიღეთ აი ეს ვიდეო. ძალიან ბევრჯერ ვუთხარი რომ მეთქი ვიდეო გადავიღეთ ჩემ ბაიკს თქო რა და მე მეც გამომაჩინეს. ბაიკი საშინლად დაილეწა, ძალიან ცუდ მდგომარეობაშია ახლაც. აქენა მინდა მადლობა გადაუხადო იმ ორ ადამიანს, ვისაც ჩემი კისერი ეჭირა, სულ ჩემს გვერდით იყვნენ. მაშინ მადლობა ვერ მოასწარი, ისე სწრაფად გადამიყვანეს. რომ მეთქვა და აქედან გიხდით თქვენ ორ ძალიან დიდ მადლობას და ყველას იქ ვინც იყავით. შემდეგ სასწრაფო რომ მოვიდა 300-ზე რომ არის, იქ გადამიყვანეს საავადმყოფოში და დაახლოებით 500 ლარი დამიჯდა იქიდან რომ გამოსულიყავი. ამ ხელზე მქონდა ძვალი გაბზარული, რის გამოც თაბაშირი მქონდა ერთი თვის განმავლობაში. ეს ხელი უბრალოდ დაბეჟილი მქონდა და მტკიოდა, თავიდან ვერ ვამოძრავებდი, საერთოდ ტელეფონსაც კი ვერ ვიღებდი ხოლმე ხელში და დედაჩემს ვეუბნებოდი, მეთქი დედა ტელეფონი აიღე, აი აქ დამიდეთქო, რომ აი ასე თითით დამეწკაპებია და მესეჯები მეწერა. მაგასაც კი ძლივს ვაკეთებდი. და ასევე ორივე ფეხი მქონდა უბრალოდ დაზიანებული რა, ნაკაწრები მქონდა და აქ მქონდა მუხზე ცოტა ღრმად, რასაც ცოტა უფრო დიდი დრო დაჭირდა. თუმცა ახლა უკვე ყველაფერი კარგად მაქვს. თაბაშირს რაც შეეხება, გუშინ მოვიხსენი, გუშინ ვიყავი კლინიკაში და მომხსნეს, ახლა კანი მძვრება აი სულ თლიანად მკლავზე სადაც თაბაშირი მეკეთა სულ კანი მძვრება. ძალიან ცუდი შესახედია, მაგრამ რას ვიზავთ და დაახლოებით ერთ თვეში უკვე კარგად გექნება ხელიო. ცოტა ვარჯიშები აკეთეო რა, ასე და ასე. ზოგ კი მტკივა, ძალიან თუ გავაკეთე, ძალიან თუ მოვხარე, მაგრამ ნუ იმედია მალე გამივლის და მალე გადავიღებ ახალ და ახალ ვიდეოებს. ახლაც აი სულ კანი მძვრება, ხელს როვდებ სულ კანი მძვრება და შარვალი სუდამეს ვარა. ბაიკს რაც შეეხება, ბაიკი სახელოსნოშია უკვე. ვისაც დავეჯახე, რა თქმა უნდა, ის ადამიანი მიკეთებს ბაიკს. დაახლოებით $1500 ჯდება გაკეთება. სულ რაღაც რამოდენიმე დღის წინ მივიყვანეთ ბაიკი სახელოსნოში და ჯერ უბრალოდ ნაწილებს ველოდებით რომ ჩამოვიდეს და მერე დაიწყებენ უკვე ბაიკის დაშლას და აწყობას.
ბაიკი იმენა საშინელ მდგომარეობაშია. წინა მხარე ფაქტობრივად თლიანად გამოსაცვლელია. თითქმის ყველა ნაწილი არის შესაცვლელი. გონი დისკია უბრალოდ გაღუნული და მაგ შეიძლება რომ გასწორდეს და დანარჩენ დეტალს, როდესაც უფრო მეტი მეცოდინება ბაიქს, როდესაც დაშლიან და დაიწყებენ გაკეთებას, მაშინაც გეტყვით თუ სურვილი გექნებათ, რა თქმა უნდა. სად ვაკეთებ ბაიქს და ასე შემდეგ, მაგის სურვილიც თუ გექნებათ, უბრალოდ კომენტარებში დაწერეთ და ლაიქებით გამოხატეთ ლაიქებით, ამიტომ ვაკეთებ ლაიქს. ლაიქებით დამიჭირეთ მხარი. ეს ვიდეო, ძალიან დიდი არ მგონია გამოვიდეს. სხვა მხრივ, კარგად ვარ, მე, ხელი ძალიან მალე მომირჩება, შევეცდები რომ სხვა ვიდეოებიც გადავიღო, ცოტა ცუდი სანახავია, აი, ნახეთ უბრალოდ. ამას შეხედეთ, კანი როგორ მწვრება და აი აქ გადახსნილი ხელი. ცოტა ცუდი შესახედია, მაგრამ რას ვიზავთ. მალე ყველაფერი კარგად მექნება. ძალიან გადავრჩი მე, მით უმეტეს ეკიპირება საერთოდ არ მეცვა, მარტო ხელთათმანები მეცვა და ჩაფხუტი. ჩაფხუტს სიმართლე გითხრათ, საერთოდ არაფერი არ ჭირს. მართლა ნაკაწრი არა აქვს. კიდევ კარგი თავი ძირს არ დამიდია და ისეთი ავარი არ ყოფილა, რომ რავი, არა რთული ავარია იყო, სიმართლე გითხრათ, უბრალოდ არ ვიცი, რაღაც ძალიან გამოუძვერი ასე ვთქვათ და შევეცდები რომ ამ ხელით რამენაირად გადავიღო ხოლმე, რადგან მაუსის დაჭერა უკვე შემიძლია და აი ასე უკვე ვამოძრავებ ხელს და ეს ხელი ზუსტად მომირჩევა თუ არა ბაიკიც გაკეთდება, ბაიკის გაკეთებას დაახლოებით დაჭირდება თვე და 1 კვირაო, ეგრე მითხრეს. რადგან ბოდიკიტის გამოწერას უნდაო 1 თვეო და შესაბამისად თვესა და 1 კვირაში დაახლოებით მეყოლება ბაიკი უკვე მთლიანად აწყობილი და მაგასაც რა თქმა უნდა განახებთ. ერთი სული მაქვს ბაიკი როდის გაკეთდება, ხელი როდის მომირჩება და როდის დავჯდები ისევე ბაიკზე და ასევე მინდა ვთქვა რომ აუცილებლად ჩაიცვით ეკიპირება და იარეთ რაც შეიძლება ფრთხილად. შეიძლება თქვენ კარგი მძღოლი იყოთ, თუმცა სხვა არ იყოს და ასეთი რაღაც დაგემართოთ. ნებისმიერ ადამიანს შეიძლება ასეთი რამ დაემართოს, როგორი მძღოლიც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა დადიოდეთ. შეიძლება სულ მე არ დადიოდე, მაგრამ მაინც რაღაცა მოხდეს, ასე რომ ეკიპირება ყოველთვის გეცვათ. დღევანდელ ვიდეოს კი აქ დავამთავრებ. აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი, თუ რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ არ გაქვთ ჩემი არხი გამოწერილი. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace!